ზღვასთან ახლოს თაყაიშვილის ქუჩაზე, რომელიც მთავარი ქუჩაა ურეკში, არის იმერული სამზარეულოს რესტორანი, კაფე-ბარი იმერეთი. აქ ძალიან ბევრი სტუმარი შევნიშნეთ ჩვენ და შესაბამისად ჩვენი ინტერესიც გამოიწვია ამ კაფე. მოდით ნახოთ, როგორი სამზარეულო აქვს იმერეთს. ჭელს აწვნის ჩაულებრივად იმტარება და მე შედი შიგ. ოჰო, ძალიან საინტერესოა. მადლობა. უი, აქ მზადდება რა? ამ ობიექტზე? ამაზე. დასუფთავებაზე რამე იციან საერთოდ? ნახეთ რა მდგომარეობაა შიგნით. ერთი წუთი ხო თეთრმანი. ჩართულია საერთოდ. ჩართული კი რაღაც გუგუნებს, მაგრამ ტემპერატურა აშკარად არ არის სათანადო. ეს რა არის? ხორცი ნახეთ როგორ არის. ეს რა არის? ეს ვერ გავიგე. ნახეთ რა მდგომარეობაშია, შეხედეთ. შეხედეთ, დაუბებული, გაუბედურებული. ნახეთ. ეს რა არის? ხორცი. ეს არის ფარში. ეს მაცივარი არ მუშაობს. არა, ძალიან დიდი ისა აქვს ყინვა მოდებული, კი მუშაობს, ჩართულია, მაგრამ ეს ნახეთ. დახადეთ. ეს მაცივარი არ მუშაობს. ნახეთ. დამლაგებელი. როდის არის გაკეთებული? აი დილი დამლაგებელი მართლა ყავს. ეს რა არის ქალბატონო, ბულიონი? მაშინ რატო არასხამთ? და ხორცი მოიხარშა ამაში? რა მოიხარშ? რისი ნახარშია? რა მნიშვნელობა აქვს ხინკალი ხარშება? ეხა შეხედეთ ქალბატონინო, აი ამ თავსახურავის მდგომარეობას. და ეს რო იხთება და ხინკალი იყრება და ხინკალის ამოღება ხდება. აი ეს აქ უნდა იდოს, ამით ხდება ხინკლის ამოღება. ქალბატონო ნინო, ნახეთ. ნახეთ. რატილოა, ნახეთ. ნახეთ რა დამა. რამდენჯერ არის ხინკალი ამაში მოხარშულიო? ეს გაზის ეკონომიის გამო ალბათ ერთადივე წყალში. შამფურები დაჟანგულია. მართლა ვერ ხვდები, როდესაც პირსახოც ნახმარ და დაძველებულ პირსახოც რითიდაც ტანს, ფეხს, სახეს იწმინდაოენ, ვაპატიეთ და ეღლიებს და მერე მაგიდის ტილოდ ხმარობენ. ჩემთვის ეს ცოტა გაუგებარია. აი მართლა ვერ ხვდები, ეს რატო უნდა გააკეთო? 54-იანი და ლარიანი ტილოები არის. აი ეს რა არის? გაუწმენდავი და უსუფთავებელი. ეს არის ნესტი. არასოდეს, არასოდეს. ნესტი, ნახეთ რა მდგომარეობაა. გაუწმენდილი არ არის, ბუზებია. ერთი წუთი. ქალბატონინო, ნახეთ როგორ წვეთავს. რობობა არის. ნახეთ როგორ წვეთავს და რა სუნია კანალიზაციის. ნახეთ. ნახეთ. ხმა ამოსაღები ამ წუთში არ აგაქვს. ელემენტარულად მზარეულ სუფთა წისაფარი რომ უნდა ეკეთოს, ეს არის აქსიომა. მე რა მნიშვნელობაა გარიაჩკა გაქვს თუ რა გაქვს? რა მნიშვნელობა აქვს? არა. და რატო? რითი არის ჩემზე უკეთესი ევროპელი ადამიანი? რა შვაშია სადავარ? საქართველოსში ვარ, სადაც არაჩვეულებრივი სამზარეულო არსებობს და ძალიან მაღალი ყვების კულტურა არსებობს. ეხა არ არის თქვენი მიდგომა? სორი. გასაგებია უკვე რომ რატო არის აქ ესეთი მდგომარეობა. აი ავიღებ სუფთა მხარეს და აი ამას აი ნახე დავასუფთავებ. აი
აი ძნელია ძნელია მის გაკეთება ამდენ ხანს ადიყავით მაშინ 10 წლის აშენებული და 15 წლის აშენებული რო ეგ მაგამდე რატო არ მოდით რატო არ ამოწვეთ ემაშივა ჩვენი და დამნაშავე ესე იგი ბატონო ადამიანი 10 წლის უკან თორკავდა და დღეს მოკლა ეს 10 წლის უკან რადგან არ მოკლა ეს ნორმალურია და მისაღებია თქვენთვის ამ ხანს ამ ხანს მოდი ეგ ეგი ამ ხიგი ხარი და რანადი გემო გამხარ ამა რატო არ გიხურე ბატრები რომ მოყო ბალასა ამი ხიგი მე ამ ეგი მე ძوار ვაკეთე. მე პლისანალიზი თქვენ უნდა გქონდეს. მე შეგეძლო. მე ადამიანები ახლა მაგის ტექნოლოგია. აფერს ვიღებს, მას ვერეს. რაღა კიდო თქვენ რა შევალებათ იმას მიხედავთ. არი აქანი არ არის, კანალიზაციაგანი არ არის. ამი აქანი არის და მომზეკოთ ეგი და ატყოთ აშული. ეს მიტუა დაშული, შენ შემოგები, წებითავი. გილა 6 საათი რო არ მე ამდგარი. ამაში მაგ მე ფაჭი. მე თქვენ კი არ გადანაშაულებთ, ამაში ვადანაშაულებთ ისიც არის ობიექტი იმას. იმას უნდა კონდეს სათანადო პირობები შეგაჩვენეს ეს არის კანალიზაცია სად მიდის მაშინ ნინო გავგიჟდი კანალიზაცია სად მიდის გამეჯვარო თვით სამწყას იმიტომ ნიტყვეჭი ამაში გამოდის ოდიში და ქერო ავიჭი რა გამოდს სამხოში ამას ხარდა ჩვენი თავრობა აღებულო სამხოში უნდა დაჭრეს ჩვენი ერი თავრობა რაშვაში თავრობა არის დამნაშავე რო ასეთი ბინძური გაქვთ ყველაფერი ნუ გადამრიეთ ნუ გამაგიჟე ყველაფერი ბინძურია სუკთა რა არის მითხარით გოგი შენ შემოგირე შევიდავი ამაზე წომი 500 კაცისი მაწონდა ეგ ფები მითუმეტეს თქვენი დანე 500 ადამიანს აჭმევთ 500 ადამიანის ჯამთოლობას და სიცოცხლეს რისკის წინაშე აყენეთ ბატონო რა გაქვთ გასასამართლებელი თქვენ თვითონ არ მოწოთ თქვენი შემოტანილი ხოცი ჩვენ მოგვეწონება საიდან მოგვიწონება ივანიშვილი კიდე და თქვენი რაშვაში ივანიშვილი რაშვაშია დავარეთ თუ კიდე მაივანი შეტავ თუ კიდე მიგე შეხედე რა ეს მაცივარში არ უნდა იდოს კიდო მადლობა მითხარ მე ხედე ხალხი ვარ იწამლება თქვენ ამ ხოჩიდან არა არ ვერ დავიჯერებ რომ არ იწამლება იმიტომ არის ყველა საავადმყოფო ზუსტად ზაფხულის პერიოდში გადავსებული ვერ დავიჯერებ შევდან არამნაცვლა კიდე რატო შეგვენ მაგაში ყოველთვის როგორ თქვენ არ მოწოთ თქვენი მოხარშული ხოჩი და როგორ მე ვარ მოწე. შეიძლება შემოგიდე, შევიდავი, ხუთი ვაბლე, ხმელს და ვადუ. ბატონო, ნორმალური ხორცი მოიტანეს. საბუთია მაჩვენე ეს საბუთი, რისია ეს? ვირის არის, ცხენის არის თუ რისია ეს ხორცი? იმიდან იგიდე შემოწე. საიდან? მე მოგიტანე. მაჩვენებდი შემო. რომელი მაცივრებიდან გამაგებია? სურსაც ეროვნული სააგენტო მაცივრების ფლობელი არ არის. სიტუაცია იმერეთში დაიძაბა, მე კი მინდა დრო ვიხელთო და შევამოწმო საპირფარეშოები. აი ეს არის საპირფარეშო. არ მომწონს. დედა რა ცუდი ნიჟარებია. აი მე რა ცუდი ნიჟარებია. ქაღალდი არ არის, აი ნახეთ ცარიელია. ოი რა ჭუჭყიანია. აი მე ყველაფერი ცუდია, ძალიან არ მომწონს. არ ვიმჩნევთ უკანა ფონს, სადაც გრძელდება კონფლიქტი სამზარეულოს დარბაზი პირდაპირ გეტყვით. არ მომეწონა, იმიტომ რომ აი ნაგავი ჭუჭყი და სიბინძური იყო ყველაფერი იატაკზე. შემდეგ გამოვიდა დამლაგებელი მოხვეტა, მაგრამ მაინც ძალიან ბევრ ნაგავს ხედავ მე მაინც აქიდანაც და აი აქიდანაც. შესაბამისად დამლაგებლის ხელი აკლია და მაგიდას რომელთანაც ახლა მე ვზივარ, თქვენ ხედავთ რომ არ არის დალაგებული. მენიუს მინდა გადავხედო. ფასები არის საკმაოდ თბილისური, ბერძნული სალათი 10 ლარი, ცეზარი 10 ლარი. არ არის ესე თქვათ დაბალფასიანი კერძები რესტორან იმერეთში. ზოგიერთი კერძი არის რუსულად. ალბათ იმით რომ აქ ხშირ შემთხვევაში შემოდიან რუსულენოვანი ტურისტები და თარგმანი არის ძალიან საინტერესო. მაგალითად შემწვარი ციცილა არის ტაბაკ. ხოლო კუჭმაჭი მეგრული არის свиной горки. ესეთი საინტერესო საფირმო კერძი იმერეთი კი მარაჟინა. აი მარაჟინა რა არის? მაროჟნე უნდათ იქნებ. ვერ მიხვდი სიმართლე გითხრა, რაღაცა საინტერესო მენიუ. მაპატიეთ ქვაბს ეტიკეტერება ჭირდება და სურსათ უნებლობის სწავლება და ივანიშვილი ჭირდება ამის გარეცხვას. ამ ზეც სახელმწიფო სტრუქტურა ჭირდება. ამ კედელს
აი ამ კონდენსატს, აი ამ კონდენსატს, აი ამ კონდენსატს ვიჭirdება. ამას ჭirdება ტილო, ელემენტარული ტილო, კეთილსინდისიერი. კი. შევიმოჩეთ, მაჩივრები. კაი. ყველაფერი უპოკოგოში მე ჩადეგვი. ყველაფერი შემოწმული. ყველაფერი დამდადებული. ეს ამას თავრობა ჭirdება? და ყველზე გადაწმენდას, ბადეს გაკეთებას თავრობა ჭirdება. კედლების დასუფთავებას თავრობა ჭirdება. ხაბატონო, ჩვენ მიგვითით ეს იმაზე, რომ მოდით ნახეთ მაცივარ. მაცივარში მაგ ყველაფერი წესრიგში. კარგი, დავიწყოთ მაცივარში. დავიწყოთ. დაკაკოკებული ყველაფერი, დამზადებული ყველაფერი, აჭერია. დაგეხმარებით. კარგი, დავიწყოთ ბატონო, კარგი, დაანებეთ თავი, დადევით მე თვითონ მივხედავ მაგას. თავი რომ უნდა დაახურო. შეიძლება. შეიძლება ახლა დამთავრდა მუშაობა. ყველაფერს მაკურია თავი დაღლა. ნოჩე ვერ ვაშე. გამთხილებული კი არ ვიყავი. მაშინ დაამამა. თქვენ რატომ ნერვიულია? მაშინ გამთხილებული როგორ ვიყავი? მე გამთხილებული როგორ ვიყავი? თქვენ ვინც არა, დავახურავ, თქვენ როგორ გაწყვილე? კოროზირებული მაცივარი. მაცივარი არის ასეთი უმავთ. გაუშვეს თვითონ ქარხანა ამას. ასე კოროზირებ და ასე აი ნახეთ, ასე უნდა მოწვეთავდეს ეს და ასე უნდა ეცემოდეს ხაბაბს. და ასე წყალში უნდა იყოს, აი ნაწრეთში და იმაში ხაბაბი, თქვენ ამას მეუბნებით მე? აი ასე უნდა იყოს. ხორცი ზევით უნდა დადოთ, გადაფარებული უნდა იყოს და ბოსტეული ქვევით უნდა დაალაგოთ. თქვენ ხომ ეს იცით? წლების ეს ახართ ხო გამოცდილი. აი ეს რო ასე არ უნდა იყოს, ღია, ეს არ იცით? არ იცით? ეს რა არის? მაპატიეთ რა. ისახოცი და ტილოებს რა რა აი რა გათლილ კიტრზე რა უნდა რა უბედურება ეს რა არის? ეს არის ცით ვარ შეიძლება ტილოები გათლილ კიტრზე? რას უძავ თუ გარეცხავ თუ გადაავლებ? ხა ეს გასაბუთიო ყველი მაინტერესებს მიკლევადობა სადაურია ეს ყველი? იძახი იმერულია და ყავა მიძახიან იმერულია ისე ჩამიანია რა შეიძლება იძახი რასაც იყო აი ამაზე მაჩვენებს აი თავდაუხურავია ყველა პროდუქტი ნახეთ და ყველაზე ხვევით არის განთავსებული აი ნახეთ ეს არის ხინკალი იმაზე წყაძემ ეს ქაში არის ალბათ საერთოდ ლო თქვენი მეუღლე აქსადილო ეჭვიმებარე ამ სიტუაციაში გამზადებულ თქვენ აქსადილო ამ ზეთში გაკეთებულს თქვენ მიგთმევთ თქვენ რომ ვერ იმუშავებს ეს ელემენტარული გამლაგებელი არ მოდის და სისუფთავეს არიცავ პროდუქტზე ეს აქ უკვე პროდუქტი მეორე ხარისხოვანია სისუფთავე არ არის ყოველ ღამე შემოდით არის ვართ 400 კაცი გვაქვს მიყავს მიღებული თქვენ როგორ გონია თქვენ როგორ გონიათ ახლა ყველაფერია გამოვა იქიდან და ეგრევე დაირეცხება და ეგრევე წავა ჯერ მოაგვარეთ ურეკში წყლის სიტუაცია ფოთიდან ჩამომაგ წყალი არც ერთი ჩემი საჭმელი არ კეთდება ურეკის წყლით გამიგე რატო ხალბატონო იმიტომ რომ მოწამოდი და თქვენ თუ დაიბანდი იქ და კვილსო გამოიხეხავ ვინც რაც ურეკში ამოდის მაშინ მე ბოდის მოგიხდი ხალბატონო სამზარეულო არ ვარდა დია ხარ ვარდა ეს სამზარეულო ამწერებიდან არ ხარაფენდა რატო სამზარეულო არ ბიომეგულა ბადეული ალაგე ბადეული ეხარა ბადეული სიზოთი გაკეთილია სამზარეულო რაზამე საათ კედლები უნდა დასუფთავდეს ეს უნდა დასუფთავდეს. მე რატო შემოსავალი არა გაქვს? შადავა შემოსავალი 1500 ლარი გვაქვს 1500 ლარი. ერთი წამით მომისმენთ, იცი თქვენმა კლიენტებმა რა გითხეს, რომ შემოდიოდი? შეუკვეთოთ თუ თქვენ დაგელოდოთ. რა პასუხი გავცე რო გავალაქებ? ბატონო, მე აქ რასაც უყურებ, იმის არ მჯერად. საკუთარ თვალებს არ უჯერებ. რას არ უჯერებ და ესეთი სიბინძურე რო შეიძლება არსებობდეს? სად არის სისუფთავე სად არის ის მაჩვენებთ და მერე ვილაპარაკოთ იქნება არა მე თქვენთან სახში მიდა შემოვიდა და ნახოთ მე სახში არ ყიდი მე სახში საჭმას არ ყიდი ბატონო მე სახლი და საკვებს არ ყიდი ასე ცუდი ობიექტი ურეკში არ არსებობს
აქ არის ფუნჯი და აქ არის караკი, რომლითაც თქვენ აქ ეტყობა ამზადებთ იმას ხაჭაპურს, აი საცხობიცა გაქვთ და აგდებს, აი აგდებს ფუნჯი, რომელიც სილიკონის უნდა იყოს და ეს საღებავისთვის განკუთვნილია, კარგით ჯანდაბას დავანებოთ თავი და აგდებს საფეფლეებს. ეს არის ყველაფერი შემოტანილი უკვე ნახმარი. გასაგებია რომ შემოტანილი და ვუყურებ რომ შემოტანილი ნახმარია, მაგრამ ეს არ არის, არ მუშაობს ეს. როგორ არ მუშაობს? თქვენ ახლა მიდათ მიცხადო ამას გადააგდებ? ნახმარია ეს, არ ვარ და ეს. დიახ, ნახმარი როა, ეს არის ზუსტად საშინელება. აი მინდა ნახოთ სადევ ჭურჭელი. თუ გინდ გასარეცხი ჭურჭელი. მინდა გაჩვენოთ სად არის სტაფები. ნახეთ? დღეს დაულაგებია დამლაგებელს. ნახეთ? ნახეთ სად არის ქვაღები. იმერეთის სამზარეულოში შეიქმნა კონფლიქტური სიტუაცია. სუსათის აგედოს და მადონა კოიძეს ძალიან ბევრი შენიშვნები აქვს, ეს რბილად რომ ვთქვათ, და ამჯერად მეპატრონე, ამჯერად ამ ტერიტორიის თქვენ ხართ ქალბატონო მზია, მაგრამ თქვენც გაქვთ თქვენი პასუხი, ხო, ამაზე? აი რა არის მთავარი პრობლემა? ის რაც ახლა ხდება და უშუალოდ ამბობენ რომ აქ შეუძლებელია საწვლის ამახო, ნამდვილად ასე არ ხდება. ჩვენ მუშა პრობლემაში, სიტუაციაში დღეს მივიღეთ სადღაც 300 კაცს. კიდევ ამბობ რომ ეს გასამართლებელი კი არ არის. როდესაც ღებულობ ამდენ ადამიანს ძალაუნებურად შემოდის ის ჭურჭელი, რაც შეიძლება იატაკზეც კი დაიწყოს. არი ხარშება იმ წყლით, რომელიც წყალიც ურეკს არ უარგა. წაიღონ ლაბორატორიულად ამბობენ რომ კარგი წყალია, მაგრამ იმდენად ისეთი სუნი აქვს ამ წყალს, რომ მე იმ წყლით გაკეთებულ ულუფას არავის არ ვაჭრო. ის ძალიან ბინძური ობიექტი ბოდიშით რა, ისე რომ შეგიფასეთ. მე უბრალოდ რომ შემოვედით ნახევარი საათი ვიჯექი დარბაში და იატაკები იყოს საშნელ მდგომარეობაში. იმდენი ნაგავი ეყარე, გული შემიწუხდა. არა, არ ვიცი, არავინ არიყო, ჩვენ რომ არავინ არიყო და იყო ძა და შემდეგ უკვე როდესაც ტელევიზია უკვე შევიდა სამზარეულოში, გამოვიდა დამლაგებელი და დაიწყო ხვეტა. აი ეს წყლის მარაგით ჩვენ ძალიან ბევრ ბოთლს ვხედავთ აქ წყლით. ეს წყლის მარაგი არის ჩამოტანილი ფოთიდან, რადგან დიასახლისი ამბობს რომ იმ წყალი რომელიც მოდის, ანუ ჭაბურღილიდან, ურეკიდან იღებს ჭაბურღილის წყალს, მას ვერ იყენებს საკვებში, შესაბამისად იძულებულია ჩამოიტანოს ფოთიდან. აქვე ხდება კარტოფილის გათლა პირდაპირ მაგიდაზე. ანუ ანთასი არ უნდა იყოს, ანჯამი რაღაც, აი პირდაპირ ეზოში მაგიდაზე უნდა ითლებოდეს კარტოფილი. ეს ნორმალია. არის რეცხება, ითლება. ითლება, ხო. მერე? მერე არ შეიძლება გათლა? არ შეიძლება, არა. მერთმა იცის რა ხორცი. აი იქ ნახეთ როგორა ჩაკრენი. ხორცი და თევზი და ხორცი ერთად ნედლი ხორცი. ნახეთ და დამზადებული ზაპროდუქტი, ქალბატონო, ნახეთ. ნახეთ. ქალბატონო, ამა შეწოვენ და ადამიანებს გაუტანე? აუცილებლად. იქით რა არის გადაფარებული? გული ამერია, ცუდა თუ არ? გასაშინელი სუნია, ხო? რამდენი ხორცია? ეს რისი ხორცია? ეს რა არის? ნახეთ რა ბინძურია. ნახეთ წყალში როგორ არის გალღობილ სისხლებში ჩამდგარი. სად გადავაგდო ყველგან ნაგავია, პრინციპში ძიც არ დავაშავებ თუ აქ დავდებ. ეს და ეს დამზადებული საჭმელი და ხორცი ერთად უნდა იყოს, ესე აქეთ. შეიძლება ერთად არ უნდა იყოს? თევზი და ხორცი უნდა იყოს. თევზი არ? აბარატო არის. თევზი არ. ახლა მაში დამეშევა, იმიტომ რომ დამეშევა. არა, მაში ვადი გაჭიბრების ამბავში. თამერი გაჭირების ამბავის გამო ადამიანებს მოიწამლებს. როგორ არ მოიწამლება ბატონო, თქვენ ესე როგორ პასუხისგებლობით, როგორ აცხადებთ ამას და დაჯერებით მიკვირს. ბინძური ჭურჭელი რო ხორცის დასამუშავებელ დაფებზე არ უნდა იყოს? მაგი ახლა აი შეძლებელი.
ხარ გამოვდივარ აქეთ. მითხარიეთ. ნინო, მე და შეხვარა ვარ დამდაშავე აქ რომ ესეთი მდგომარეა. კი, ეს ბუზიც რო დაფრინავს, ესეც ჩვენი ბლაგია. რატო ხართ აღშფოთებული რა ხდება? ეს არის ხბოს ფორმა ორი ხბოზე, რომელიც ჩვენ ნახეთ პროდუქტი და რომელიც არის დაკლული 30 ივნის. და ვეკითხებოდი რომ თუ ხსმენია საერთოდ ფორმაურის ვადების შესახებ თქო. იმიტომ რომ ფორმაურს 78 საათის შემდეგ ხორცი უკვე ნედლი ხორცად აღარ ითვლება და უნდა გადავიდეს მინუს კამერიან მაცივარში. რა ჩვენ ნახეთ ნედლი ხორცი? ეს არის ჩვეულებრივად ვადაგასული ხორცი.